აბა, ვინ იქნება შემდეგი? ვინც იურის მოხიბლავს, ვინც განსაკუთრებულ ქარიზმას შემოიტანს სცენაზე, ვინც დარბაზს აიყოლიებს, ვინც აქვს მხოლოდ მისთვის დამახასიათებელი სტილი? არა, ეს ადამიანი არ არის. არა, ალბათ არც ეს. ვიპოვეთ, ეს ირაკლი ზალმუკაშვილია. გამარჯობა. არა, გავისაუბრე გოგონებს უბრალოდ. რა უნდა გააკეთო ჩვენთან? ღერი ვარ. გასაზრდით. სიმღერას ქვია ფიმილი მაჩქე კარგო. ეს ეწლება ჩემს საკარგულ სიყვარულს. დღესაც მისი ღიმილი მენატრება. თუ იპოვა მან თავის სიყვარული. დიდი ხანი არ მინახია და არ ვიცი სიმართლე გითხრათ. დაკავებული მე ცოტინე და დამებრუნდე ეს. ხო, არ ვიცი, როგორ ფიქრო? არ ვიცი. სათვალე რატო გიჭირავს? ეს სათვალე იმიტომ მიჭირავს, რომ მინდა სიმღერის დროს გავიკეთო, რომ მან მე ვერ მიცნოს, რომ მე ამ სიმღერას მას მიცნო. აა, ასე თქვა, ინკოგნიტო? ინკოგნიტო. კარგი, აბა გავიკეთო ეს სათვალე. მმ, არ მომდება უშო. გიგინალო. თქვენი სახელი მითხარით და გვარი? ირაკლი ზამუკაშვილი. საიდან მძანდებით? თბილისიდან. მღერით ხო? დიახ. და რატომ გადაწყვიტეთ პროექტში მონაწილეობის მიღება? მინდა უბრალოდ რომ ჩემი ნიჭი გამოავლინო. გამოავლინე, რა თქმა უნდა, რამდენად ნიჭიერი ვარ. რა ჟანრის სიმღერებს ასრულებთ? სიმღერის შინაარსი სიყვარულზე აგებული. რა თქმა უნდა, სიყვარულზე. ეს ჩემი საკუთარი სიმღერა. ვინმე შეძღნება ეს სიმღერა ბატონო? დიახ. ვის? შეიძლება ვიცოდეთ. ჩემს დაკარგულ სიყვარულს. ვაუ! ყველა საიდუმლო გათქმული. მან იცის რომ სიმღერა მიუძღვენით? მან არ იცი ჯერ. ეს პირველად გაიგებს? დიო. და შეიძლება დაბრუნდეს? თუ გადაწყვიტავს კი. მაშინ ისე უმღერეთ რომ დაბრუნდეს. მეცდები. თხოვთ. ნიკა,
არ ვიცი მე. აი ბე. მე ძალიან აბა რა გითხრათ მე შენი ლამაზი ხიმილი გვაჩუქე. მე ძალიან არ მომეწონა მაია და გეგა ეს ყველაფერი სამწუხაროდ აქ ეს იყო ეს არ იყო კარგი შესრულება შემიარა. გასაგები. არა, ეს არ იყო კარგი შესრულება, მაგრამ კარგი შეიძლება კარგი სიმღერა გეგა. არა. აბა, თვითონ ნომერი არის ძალიან კარგი. კი, ვიხალი ისეთ ყველა. ნიკა, კი თუ არა. არა, რა თქმა უნდა, არა. მე კი. შენ კი გეგო? მე კი. შენ კი? კი. გეგას გულით კი დადნა, ხედა? მე ნიკას ვეთანხმები. ეს არ იყო კარგი სიმღერა და ეს არ იყო კარგად ნამღერი. მადლობა. მაგრამ ეს იყო ძალიან მაგარი ისტორია და როცა დაბრუნდება თქვენი სიყვარული. ერთ საღამოს, ოღონდ 10 საათზე, კვირის ერთ კონკრეტულ დღეს, ერთ სტუდიაში გეპატიჟებით ოღონდ ორივეს ერთად. ნიკა გავაბრაზოთ. გაგვეგუტა. ნიკა. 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 ნიკა გვაჩუქე ღიმილი, ნიკა. ნიკუშა. ღიმე ნიკა. რა მოხდა? რა? მერე რა სიმღერა ხო? მე ვუწევთ პროპაგანდას, ცუდ მუსიკას. ეს არ იყო ცუდი მუსიკა, ეს იყო მე ვუწევთ პროპაგანდას, ცუდ შესრულებას. რა ისტორია იყო რა? კარგი, კაცი გამოვიდა თეთ შარვალში, შარსაცა. მე ამის თანა სიმღერებს თუ ისმი, შეყარებს არ დაუბრუნდება მე არასდროს, შეხმის. შენ თუ იცი? კაიჩნა. ხეთან გასაგებია. შენ რა მოგეწა? ვე, გავე. მოგწავე, კომერტალ ყველაზე კარგი არგუმენტია. მე ვამბობ ის. ირაკლი ნამდვილი ფილმის მაგმოჭდა.